там boxShadow اكو اسهتي функція f რომელიც არის x-ის და y-ის ფუნქცია და გამოიყურება ასე x²y² + sin(y) ესე იგი ეს არის ფუნქცია რაც მაგს თა მაინტერესებს როგორ შეიძლება გავაწარმოო ეს ფუნქცია ამისთვის არსებობს ტექნიკა მიხდებოდით ალბათ რომ კერძო წარმოებული ქვია ამ ტექნიკას და მინდა ეს გასწავლოთ მაგრამ სანამ ამაზე გადავალთ მოდი ჯერ გავიხსენოთ ერთ განზომილებian ან უпростоრად ერთ სვადიან მე ეს განსაზომილებian არა, ერთ ცვლადიან ფუნქციას როგორ ინტერპრეტაციას ვაძლევთ. და ამიტომ მოდი გავიხსენოთ ეგ უცებ, იმიტომ რომ მე აქედან კარგი იქნება გადასვლა და თან გავიაზრებთ რომ side unload 1 და იგივე რაღაცა, ერთი ცვლადის ფუნქციის გაწარმოება და კერძო წარმოებულები. ესე იგი, ვთქვათ, გვაქვს ჩვენი სტანდარტული x² და დავუშვათ გვინდა ვიპოვოთ წარმოებული dfdx-ი 2-ში. ანუ როცა x = 3-ს, ისი ტოლი არის ამ წარმოებულის მნიშვნელობა. ისე კი ამობოთ მოდი, მათ ძალიან ბევრია. იქ ამობოთ მოდი ნახაზი ამისთვის. ნუ ჩვეულებრივი სტანდარტული პარაბოლა არის. თქვა ეს არის ერთი, ეს არის ორი. და ნუ ამ შემთხვევაში ვიცით რომ როცა x u dris 2s, როცა x u dris 2s აქვე ზეფ წარმოებულს. და ხო ეს არის ძალიან კარგი აღნიშნვა, ხო df dx რატომ? იმიტომ რომ რაღაცნაირი ასოციაცია შეიძლება გააკეთო იმასთან რომ ეს dx რეალურად შეესაბამება ძალიან მცირე ცણાცვლებას. და ეხლა მე საერთოდ ნახაზს რომ ვაკეთებ ეგეც კი აღ შეესაბამება იმას რასაც dx შეესაბობა. ნუ მაგრამ ვიზუალიზაციის თვისც საჭიროა. უცსრულოდ მცირე, ძალიან მცირე dx-ს წარანაცვლება შეესაბობა. აი ეს, აი ეს dx და df-ი შეესაბობა dx-ს წარანაცვლების მიერ გამოწვეულ წარანაცვლებას, რომელიც არის ვერტიკალური წარანაცვლება, აი ასე df-ი. და შეგვიძლია აუცილებელი არც არის გრაფიკზე ვილაპარაკოთ, შეგვიძლია წარმოვიდგინოთ უბრალოდ ესეთი ასახვასავით, ანუ ავიღოთ აი თაკ ორი სიმრავლე ეს იყოს განსაზღვრის არე პრაქტიკულად ანუ ეს არის ის რიცხვები რასაც ფუნქციაში ვსვამთ და ეს არის მნიშვნელობები რასაც ჩასმის შედეგად ვიღებთ ხა და ამ სიმრავლეში ვთქვათ პატარა წანაცვლება ანუ აი x რიცხვებში პატარა წანაცვლება რა შედეგს იძლევა ესე იგი ეს არის dx და ანუ ვთქვათ აი ამ რიცხვიდან რომელსაც ჩავსვამ ფუნქციაში, თუ გადავინაცვლე რაღაცად dx-რაოდენობით და სხვა რიცხვი ავირიჩიო, ხო? რამხელა ცვლილება შეესაბამება მიღებულ მნიშვნელობასში, ანუ აი ამ ერთგვარ ასევე რიცხვის ერთძზე რამხელა ცვლილება შეესაბამება, აი ეს ცણાცვლობა, ხო? ესე იგი აქ მოვდივართ და შეიძლება აღმოჩნდეს რომ რაღაც თქვაც არის დაახლოებით აი ესეთი. ნუ ეხლა ეს ძალიან შემთხვევითი ნახაზია, ხო? უბრალოდ იმის ჩვენება მინდა რომ შეგვიძლია აუცილებლად გრაფიკებზე არ შევusable მომთ უბრალოდ წარმოვიდგინოთ რომ განსდროს არის შე ანუ იმ რიცხვებთ იმ რიცხვთა სიმრავლეში რომელსაც რომელსაც სვამთ ფუნქციაში თუ პატარა წანაცლობა გავაკეთე ანუ აი რაღაცა რიცხვი რომ ავიღოთ ჩავსვა მანდდან თუ გადავიხਾਰੇოდნა შედეგი რამდენით გადაიხრება ხო ეს არის და ეს ახლა რატომ არ შეგვიძლია იგივე ვისაუბროთ ასეთ ფუნქციაზე ხო ანუ მაგალითად წარმოვიდგინოთ რომ გვაქვს df dx-ი თქვა წერტილში 1 2 მოდი ამ შნახაზიც გავაკეთოთ. ოღონდ ამ შემთხვევაში გრაფიკებს კი არ დაუწებ, ხაზواس. აქ წარმოვიდგინოთ, რომ აი ეს ორივე ღერძი არის ერთგანზომ, ერთგანზომიერი. ერთი ცვლადის ფუნქციის შემთხვევაში აი ეს ღერძი რავლსაც თამაშობდა. ანუ ამ შემთხვევაში მთლიანად სიბრტყე შეესაბამება განსაზღვრის არის. ანუ იმ წერტილებს, ანუ უბრალოდ იმ რიცხვთა კომბინაციებს, რასაც სვამთ ფუნქცია, შენ მაგალითად ეს წერტილი თუ ავიღე და ამის კოორდინატები თუ ავიღე, თოე კოორდინატები რაღაც თქვა, თუ შეესაბამება ეს წერტილი x0, y0-ს ამ რაღაც სივრცეში, ეს ნიშნავს, რომ აქ ჩავსويts x0 და y0. ეგ არის მთელი იდეა, ხო? ანუ თალკე თალკე ხაზის გაკეთება მოგვიწევს, ისევ აი აქ f-ის ადგილას. ანუ ერთ სვადიანის შემთხვევაში უბრალოდ იყო რიცხვთი ღერძი, აქ არის რიცხვთი სიბრტყე, პრაქტიკულად. და არაფერი გვიშლის ხელს, რომ ახაც უბრალოდ ავირჩიოთ რაღაცა წერტილი ვთქვათ და მე რო ვთქვა რომ აი აქედა რომ x-ით გადავიხარო, ხო? აი აქ რომ dx გადახრა გავაკეთო, მაშინ ეს რამხელა გადახრას გამოიწევს, ეს რამხელა გადახრას გამოიწევს. აი აქ და ნუ რა ვიცი, შეიძლება გამოიწოს მაგალითად რაღაც უარყოფითი გადახრა, ხო? ნუ ფუნქციას გააჩნია, ფუნქციაზე არის დამოკიდებული. ანუ თუ თქვათ რაღაცა მნიშვნელობა ჩავსვი მომცემს ამას და თუ ამდენით მეტი მნიშვნელობა ჩავსვი შეიძლება ამდენით ნაკლები მნიშვნელობა თუ ამდენით მეტი რიცხვი ჩავსვი ამდენით ნაკლები მნიშვნელობა მივიღო ფუნქციისგან და ასევე არაფერი გვიშლის იმას რომ იგივე ეკითხვა დავშოთ y-თან დაკავშირებით მოიცას ეს ფერი არ მინდოდა ანუ ისევ ავიღოთ df და dy ხო ანუ df dy და ისევ იგივე წერტილი 1 2 აი ესე თოთქვაც ну ай მაგალითად ავიღე აი એમ ხელა გადახრა თქვათ y-ში. ანუ ხელა წანაცლება უფრო კარგი სიტყვა არის, ახაც წანაცლება არის, წანაცლება არის x-ში, წანაცლება არის, შემდეგ ნიშნულობაში, ანუ f-ში, ახაც წანაცლება x-ში, წანაცლება y-ში. ახლა ითქვა ესეთი წანაცლება მივიღე. ანუ აქ ამ სიბრტყეში, ეს სიბრტყე უბრალოდ ჩვენთვის ვიზუალიზაციისთვის არის და რა საკეთებს, გვეხმარება იმაში, რომ წარმოვიდგინოთ რა კომბინაციას ვირჩევთ აი x-ის და y-ის რომელსაც ჩავსვამთ აი აქ. მაგრამ მნიშვნელობა არის ბოლოს მაინც რიცხვი. ასე რომ y-ი რომ წავანაცვლე ახლა, ისე რომ რაღაცა განცხვებულ რიცხვს რიცხვს მომცემს ფუნქცია. მეტი ხომ არაფერი მომხდება. ასე რომ ისე უბრალოდ ეს კონკრეტული წანაცვლება, ანუ მაგალითად აი აი s' რომ ქონოდა, ანუ a'ში რომ ამეღო y-ი მექნებოდა, a'ში უნიშნულობა და ეხლა თქვაც ამდენით მეტი y-ი რომ ავიღე, შეიძლება თქვაც რა ვიცი, აი ამდენით მეტი, ამდენით მეტი f-ი მივიღო, ხო? ანუ f-მა მომცეს ამდენით მეტი მნიშვნელობა. ეს არის ეს. ეს არის მთელი იდეა. ახლა სანამ გადავალ უფრო არავისუალიზაციაზე, არამედ კონკრეტულ მაგალითზე და სანამ საერთოდაც გავაწერმოებ ამას, კერძო წარმებულს სანამ ავიღებ, ერთი რაღაც უნდა აღნიშნოთ, რომ იმისთვის, რომ განვასხვავოთ წარმოებული და კერძო წარმოვებული, ანუ როგორც უცნაურად ჟღერს, მაგრამ არსებობს წარმოვებული და რომელსაც შემდგომში სრულ წარმოვებს დავარქმევთ და არსებობს კერძო წარმოებული. Ну, ке, сруль წარმოებული იმ შემთხვევაში, როགས་, садац კერძოც შეიძლება, ხო? იმისთვის რომ განვასხვავოთ, აი ეს დეები არის შეცვლილი. Огоньц, ძალიან колоссаლურადაც არის შეცვლილი სიმამდილოში, მაგრამ, მაინც შეცვლილია აი ესეთი რაღაცით და თუ არ დაგიწერიათ м-ს განს ძალიან, ზოგი ზოგი პირიქით წერს, ხომ? მაგრამ მე არ გამომდის هيك, როგორც. თავიდან ცოტა უცნაური მისაჩვევია, მაგრამ აი ზოგი წერს ასე, ну, ასე იწખება, მე მაგალითად ასე მივეჩვიე წერას. ანუ თითქმის თითქმის ქართული მე არის, მაგრამ რეალურად არის აა დეს, ანუ დს, დეს, ან დის განსხვავებული ვერსია, ხა? უმრავლესობაა ესეთი დ. და ეს ნიშნავს, კერძო წარმოებს. ანუ ეხლა აი ამ შემთხვევაში hazri ara aks kerzo tsarmoebulis dațeras imitom rom ertad ertsi tsvladia am tsvladit ga atzarmoebis da srul tsarmoebul saketeb kho magram am shemtkhveashii unda miutitsots x it vațarmoebts tu y-it anu akats iutitseb ritvațarmoeb magram ak x-is garda sva ragatsitas ratgan sheizleba gațarmoeba esegi kerzo tsarmoebultan rom maqs sakme unda miutitoe es kho ingliszu ra damaskua partial derivative da partial anu natsilobiti imitom khuea rom titkos anu tliyana amba s ar gadmoksem kho marto ertsi tsvladis mikhedvit gani khilaws tsvileba rogori aris და შესაბამისად, კარგი რომ ინგლისურადაც ვიცოდეთ ზოგიერთ ამ ეს ტერმინები, ხო? ქვია ამიტომ partial derivative. მოდი ახლა ეს დავშალოთ, აღარ გჭირდება. და მოდი გავაკეთოთ ეც მოვიშორო ეს ნუ ფეთხუმად ვქენი, მაგრამ არაუშავს. და აი, აქ პატარა დამრჩა. ესე იგი, მოდი ახლა გავაკეთოთ მაგალითი და მაგალითი იყოს აი ამ ფუნქციაზე, ხო? უბრალოდ დავიღოთ ეს ფუნქცია და გავავაწრომოთ x-ით. კერძო წარმოებადი ავიღოთ x-ით. ესე იგი, მეوزر ახლა d f d x-ი ეს არის ჩვენი კერძო წარმომებული და ვთქვათ მაინტერესებს წერტილში 1 2. ახლა ეს რას ნიშნავს? თუ ვაწარმოებ x-ით, მაშინ y-ი რჩება მუდმივი. ანუ y-ი არის ცვლובה, ანუ მე მე განვიხე და მხოლოდ x-ის მიხედვით ცვლილებას. შესაბამისად, ეს ნიშნავს იმას, მე მგონი ძალიან მარჯვნივ დავწერე. მოდი გადმოვიტან ცოტა მარცხნივ. მეტი ადგილი. ეს ნიშნავს იმას, რომ მე რეალურად ვაწარმოებ სიმოდიცო ამასაც დავწერ. მე ვიღებ წარმოებულს გამოსახულების აი es, ოღონდ y-ის ადგილას რომ უკვე ჩავსვა 2, იმითომ რომ y y არ შეიცვლება, ანუ მარტო შეიცვლება x, ხა? ანუ მხოლოდ x-ით ვაწარმოებ და x-ს გავლენა აქვს მხოლოდ იმナციილზე, სადაც x ურევია პრაქტიკულად ეგრე შეგვიძლია შევხვდეთ. ანუ აი კიდე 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 უფრო პირდაპირ რომ ვთქვა, x-ს თუ შევცვალე აი ამ ფუნქციაში sin(y)-ს არაფერი არ დაემართება, იმიტომ რომ აქ x-ი არც კი ურევია. აქ x-ი ურევია და ეს შეიძლება, მაგრამ y-ი არ შეიძლება, მხოლოდ x-ის ნაწილი შეიძლება ეგ შეცვლეს ამ წევრს და შესაბამისად მთლიან ფუნქციას. ამიტომ y-ი შეიძლება პირდაპირ ჩავსვაgetElementByIds და ესე იგი ეს იქნება x² გამრავლებული y-ზე, რომელიც არის 2 და ამას + sin(2) ჩავსვით ისევ აქ. ხო? და აი მიუთითებ, მოდი აი ასე მიუთითებ სწორხასს საკეთებელ მომენტე ა რომ x უდრის 1-ს. ანუ მე ვაწარმოებ, გაწარმოებას ვაკეთებ აი ამ გამოსახულების, სადაც x უდრის 1-ს. ანუ როცა მივიღებ გამოსახულებას, უნდა ჩავსვა შემდეგი 1. და ნუ რა გამოვა, ხო x კვადრატის წარმოებულია 2, 2 * 2 = 4, ესე იგი 4 x + ეს არის მუდმივი, ხო ეს მუდმივაა. ანუ არიწולה x-ის მიხედვით, ამიტომ ის წარმოებულია 0 და გამოგვივიდა ისეო მიუთითოთ, რომ აქ x უდრის 1-ს. და გამოგვივიდა პირდაპირ 4. აჰა, ესე იგი მივიღეთ 4. ანუ თურმე ამ ფუნქციის კერძო წარმომებული x-იც წერტილში 1 2 უდრის 4-ს. ახლა მოდი გავაკეთოთ წარმომებული y-იც პარემ. ესე იგი df(y) ისევ წერტილში 1 2 ეს ნიშნავს, რომ ვაწარმოებთ მთლიან გამოსახულებას y-იც და ამ შემთხვევაში პირ იქით ხო ცხადია, ანუ x უკვე არის მუდმივი, იმიტომ რომ y-ს ვაცნობებთ x-ი მუდმივა. შესაბამისად შეგვიძლია ჩავსვათ 1 x-ის ადგილას, ესე იგი მექნება 1 კვადრატში გამრავლებული y-ზე და ამას დამატებული sin(y). მე იმიტომ რომ sin(y)-იც y-ზეა, ხო დამოკიდებული. და მივუთითოთ რომ გვინდა ეს გავიღოთ y-ი უდრის 2-ში. ახლა y-ის წარმოებული არის 1 შესაბამისად ეს წევრი იქნება უბრალოდ 1. და ამスタ მომტებული sinუსის წარმოებული რომელიც არის cos sinუსი ესე იგი cos sin y და ეს ყველაფერი გვინდა y-უდრის ორში და უბრალოდ ჩავსვამთ ამას და იქნება 1 + cos sinუს 2 რაც რაღაცა მნიშვნელობაა ახლა cos sinუს 2 ზუსტად რა შევდრით არ ვიცი მაგრამ საბოლოო პასუხი არის ეს ხო უკვე მოდმევისედი და მივიღეთ ახლა საკმე ის არის რომ ასე ჩასმა ჩასმა კი შეგვიძლია მაგრამ ზოგადად да 아무ту прохшират гვინდა რომ გამოსახულება გავაწარმოოთ უბრალოდ არა რაიმე კონკრეტული წერტილის მნიშვნელობისთვის არამედ მაინტერესებს აი რაღაცა გამოსახულება მაქვს და მაგისი კერძო წარმოებული რა გამოსახულება იქნება ხო ამისთვის ამასაც უნდა დავეუფლოთ და მოდი დავეუფლოთ მოდი აიხლა აი ასეთი ასეთი იერარქი წავშლი და უფრო გავიმარტივებ ცხოვრებას ესე იგი უბრალოდ დავწეროთ ისევ წარმოებული f(x)-ით, ჰო? ორთ ზოგადი წერტილები ავირჩიოთ, ანუ xy. უბრალოდ რაღაცა x და y წერტილში, ანუ ნებისმიერი წერტილისთვის მაინტერესებს როგორი იქნება ამის წარმოებული. ესე იგი, ვაწარმოებ გამოსახულებას x²y + და მოდი, თან მოდი აი ავდგები და უბრალოდ მიუთითოთ, რომ y-ი მაინც მუდმივია, ხო? რიცხვს კი არ ვშავ შიგნით, მაგრამ მაინც მუდმივია, იმიტომ რომ x-ის მიხედვით არის ცვლება, ასე რომ x²y დამატებული sinus და კიდევ ჩავსვამთ ახაც წિતლად y-ს, რომ აი დავიმახსოვროთ, რომ მუდმივი არის და არ სადაც არ ვითვლი ხო ამას, ანუ რაღაცის მითდება არ მიწევს. ზოგადი გამოსახულების წარმოებულია. და რა გამოვა ეს 2xy? იმიტომ რომ ანუ ეს არის x² გამრავლებული მუდმივი რიცხვზეს წარმოებული. ანუ ეს იგი 2x გამრავლებული მუდმივი რიცხვზე და აქ რჩება ეს იგი 2x და მივაძლევთ აი ეს y-ი და პლუს ამას ამის წარმოებული რომელიც იქნება 0, იმიტომ რომ sin y არის მუდმივა x-ის suhtის. ანუ როცა x-ით ვაწარმოებ sin y არ შეიცვლება, ხო? ანუ sin y x-ის მიხედვით არ შეიცვლება, ამიტომ x-ით წარმოებული მომცემს 0-ს. და შესაბამისად ეს გამოვა 0. ანუ გამოგვიდა 2xy ამ ფუნქციის x-ით კერძო წარმოებული. ახლა მოდი ნახოთ იგივე y-ის twists ეს იგი ვაწარმოებთ ისეო ზოგად გამოსახულებას და ეს ნიშნავს რომ ვაწარმოებთ შეიძლება გადმოაკოპიროთ კიდე ეს პრინციპი შეეს და მოდი ეგრე მოვიქცევი რატომაც არა აუ ამოუჭერი კიდე გადმოაკოპირე მაგრამ ხრიკები ვიცი ესე იგი ამოს ვაწარმოებთ ახლა ოღონდ ნუფერებს არ აყარავს მნიშვნელობა ამჯერად x იქნება რაც არის მუდმივი და ა პრინციპში თან წითლად მიწერა ხო კარგია შესავალობა x არის რაც არის მუდმივი აქ და y არის ცვლადი. და ამიტომ რა გამოდის? გამოდის, რომ ამის წარმოებული იქნება x კვადრატი, იმიტომ რომ y-ის წარმოებულია 1. და ნუ x კვადრატი j y-ის წარმოებული იქნება x კვადრატი. და ეს, ოღონდ ფერები შევusableმოთ, x კვადრატი და ank sinუსის წარმოებული იქნება კოსინუსი. კოსინუს y-ი. ეს არის და ეს. აი ეს არის, როგორც წარმოებულის მთელი იდეა. და რა თქმა უნდა, გრაფიკებიც გრაფიკები გვექმარება. და არის რუბაშტო ვიზუალიზაციაში, მაგრამ მხოლოდ გრაფიკებით არ არის საკმარისი ამის ამის სწოდმის და უფლება, ანუ სასურველი არის აი ასეთი რაღაცებიცაც, ანუ აი შეუსაბამოთ ავსახოთ სიმბოლოები ერთმანეთში და ზოგადად და ალგებრულადაც კარგად გავითავისოთ, იქ იმიტომ რომ საკმარისი არის გადაhfillო მაგალითად ვექტორული გამოსახულებების განაცემებაზე ან გადაhfillო რაღაც მაღალ განზომილებებზე და გრაფიკები უკვე მანდ ნაკლებად დაგეხმარება, მაგრამ მომოულ ვიდეოებში გავარჩევთ მაგათაც